შეკვენიშენის შესაძლებლობები მეწარმების უნარების გამოყენება მეწარმების უნარები მარკეტინგის ძირითადი კომპონენტები წარმატებული ბიზნესის დასაწყებად მეწარმემ კარგად უნდა იცოდეს, ვინ არის მისი პროდუქტის თუ სერვისის მომხმარებელი. თქვენ მუდმივად უნდა ცდილობდეთ მომხმარების მოთხოვნების დაკმაყოფილებას და შეთავაზებული პროდუქტის გამოყენებ შესაძლებლობას ისე, რომ მომხმარებელმა სწორედ თქვენთან შეძინოს პროდუქტი ან სერვისი და არათქვეს კონკურენტთან. ამ ვიდეოს საშუალებით შევეცდებით კარგად გავიაზროთ, ვინ არიან მომხმარებლები, რა არის მათი საჭიროებები და როგორ მოვიზიდოთ ისინი. მომხმარებლის სეგმენტაცია. უნდა დაფიქრდეთ, რა ტიპის ადამიანები იქნებიან ყველაზე მეტად დაინტერესებული თქვენი პროდუქტის ან სერვისის შეძენით. შესაძლოა, თქვენი მომხმარებლები იყვნენ ახალგაზრდები. студенტები, სკოლის მოსწავლეები, კონკრეტული სქესის ადამიანები, შუახრის ქალები და მამაკაცები, სხვა სხვა პროფესიის წარმომადგენლები, დაბალი შემოსავლის ხონი ადამიანები, რესტორნები და სასტუმროები და ასე შემდეგ. მსგავს კატეგორიზაციას მომხმარებელთა სეგმენტაცია ჰქვია და ისეთი სუბიექტების გამოყოფას გულისხმობს, რომლების თქვენი მთავარი სამიზნეები არიან. ყოველი სეგმენტი განსხვავებული მოთხოვნები და საჭიროებები აქვს. ამიტომ მნიშვნელოვანია კარგად იცნობდეთ თქვენს მომხმარებლებს, რათა პროდუქტი და სერვისი ზუსტად მოარგოთ მათ საჭიროებებს. ზოგი მე წარმე მომხმარებლების საჭიროებების დადგენას, მათ შეესწავლით, გამოკითხეთ ფოკუს ჯგუფის ჩატარებით და სხვა ანგარი მეთოდები შეიძლება. მოდეთ განვიხილოთ ერთი მაგალითი. დაუშვათ თქვენქმნით განსხვავებული ფერის და დიზაინის ნაჭრის პირბადებს. ამ შემთხვევაში, თქვენი ერთ-ერთი სეგმენტი შეიძლება იყოს ახალგაზრდები, სკოლის მოსწავლეები ან სტუდენტები, რომლთა ძმოსთ მსგავსი ტიპის პროდუქტი და სურт განსხვავებულად გამოიყურებოდნენ. ფასეულობის შეთავაზება. მას შემდეგ, რაც განსაზღვრავთ თქვენი მომხმარებლების სეგმენტს, მნიშვნელოვანია დაფიქრდეთ, რა ფასეულობაა შეთავაზოს მათ თქვენი პროდუქტი და რატომ უნდა შეიძინონ თქვენთან და არა სხვა კონკურენტთან. შეიძლება იყოს პროდუქტის ხარისხი, დიზაინი, გამოყენებადი ფუნქცია, გარანტია, ბრენდ აღიარება და ასე შემდეგ. მოდით დაуბრუნდეთ ჩვენს მაგალითს. ამ შემთხვევაში პროდუქტი განცხობული ფერის და დიზაინის პირბადია, რაც განსაკუთრებით მნიშვნელველი ახალგაზრდებისთვის. ამას კი ემატება ფასეობის შეთავაზება მომხმარებლისთვის, რაც გულისხმობს, რომ ამ პირბადის გამოყენების შემთხვევაში მომხარველ შეუძლია თავი უსაფრთხოდ და ამასთანვე განსხვავებულად იგრძნოს. ასევე შეუძლია ფერები და დიზაინი სამოს შეუხამოს და ასე შექმნას გაવრცლების გზები. მომხმარებლების სეგმენტის განსაზღვრის და ფასეულობის შეთავაზების შემდეგ, მნიშვნელოვანია დაуფიქდეთ გაવრცლების გზებზე. ანუ იმაზე, თუ როგორ შეძლვენ თქვენი მომხმარებლები პროდუქციის მიღებას. დაფიქრდით, სად არის უმჯობესს თქვენი პროდუქციის გაყიდვა? მაღაზიაში, სტენდზე, ონლაინ თუ მოძრავ სტენდით? მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელს bariers არ უქმნეს პროდუქტის შეძენას. მაგალითად, თუ თქვენ გათვალისწინებთ ადამიანებს, რომლებიც დროის დეფიციტს განცდიან, он жеbes ikrebat tu izni produktsii sheznas onlainats shezleben popularizatsiis ksebi reklama tvkoni produktis servisis popularizatsias emsakhvorba metsar mis amotsana partot gaavtslos informatsia sakutari produktis shesagab amisatvis randomime gzaarsebs shezlobva gamoyqan reklama televizit sotsialuri medit piradi rekomendatsiebi posterebi прошураби, შეკვეთილი სტატიები ჟურნალში, აქციები და ფასდაკლებები, ინფლუენსერების რეკომენდაციები და ასე შემდეგ. რეკლამის ხშირ შემთხვევაში იმის მიხედვით ვარჩევთ, თუ ვინ არის ჩვენი მომხმარებელი და რა ტიპის ინფორმაციაზე აქვს მას ძდომა. რეკლამა დაკავშირებულია ხარჯებთან. შესაბამისად, კარგად დაფიქრდით, რომელი გზებია თქვენი პროდუქტისთვის ყველაზე მომგებიანი. ასევე დაფიქრდით, ხომ არ აჯობებს მოიფიქროთ სლოგანი, რომელიც ხაზს გაუსვამს პროდუქტის ფასეულობას. წარმატებას გისურვებთ.